მოგესალმებით, ეს BMG სამინდის პროგნოზია, რომელსაც გარემოს ეროვნული სააგენტოს მონაცემებზე დაყრდნობით მე, ანა ელიკაშვილი, წარმოგიდგენთ. 25 ივნისს სრულიად საქართველოში დროგამუშავებით ღრუბლიანობა მოიმატებს ზოგ რაიონში, მოსალოდნელია ხანმოკლე წვიმა. დასავლეთ საქართველოში +30, მთიან რაიონებში კი +28 გრადუსი ფიქსირდება. აღმოსავლეთ საქართველოში +31, მთიან რაიონებში კი +29 გრადუსს უნდა ველოდოთ. რუსთავში +32, მარნეულში +28, თელავში +29, სიღნაღში +31, ომოლოში +27, ლაგოდეხში +22 გრადუსი, ცხინვალში +25, ქორში კი +27 გრადუსია მოსალოდნელი. სტეფანწმინდაში +17, ბაკურიანში +16, გუდაურში +15 გრადუსი ფიქსირდება. ბორჯომში +23, ახალციხეში კი +24 გრადუსს უნდა ველოდოთ. გადავინაცვლოთ დასავლეთ საქართველოს ქალაქებში. ქუთაისში +28, ბათუმში, ფოცო და სოხუმში +26 გრადუსი, ზუგდიდში +28, ქობულეთში +26, ანაკლიასა და ოზურგეთში კი +24 გრადუსი ფიქსირდება. რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში ჰაერი +30 გრადუსამდე გათბება. ასეთი გახლდათ ამინდის პროგნოზი საქართველოში 25 ივნისისთვის. დარჩით BMG-ზე და თვალყური ადევნოთ ყველაზე საქმიან ამინდის პროგნოზს, რომელსაც მთის წყალთან ერთად წარმოგიდგენთ.